მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ოშოზე ტაროს გაშლა. ასე თემაზე, როდის დადგება თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების პერიოდი, ბედნიერი ცვლილებების პერიოდი. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ოშოზე ტაროს, როდის დადგება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი ცვლილებების პერიოდი. როდის დადგება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი ცვლილებების პერიოდი? აბა ნახოთ. ჯერ შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენი განწყობა, თქვენი ხასიათი, თქვენი ენერგეტიკა, თქვენი იმედი, თქვენი რწმენა, თქვენი მიზანსწრაფვა ბედნიერებისკენ. მაინც ხო იცით, ყველაფერი ისევ ჩვენზეა დამოკიდებული. როგორ არა, სიტუაციებიც მოქმედებენ, მაგრამ ჩვენი ნაბიჯები მაინც უფრო მნიშვნელოვანია. ჩვენი ნაბიჯები ააქტიურებს აი იმ სიტუაციებს. ამ პირიქით, სიტუაციები ააქტიურებენ ჩვენს ნაბიჯებს. ამიტომ არ უნდა მოხდეს ჩვენი გადაბირება რაღაცა სიტუაციების მიმართ, გესმით? სიტუაციების მიერ. აი მაგათად რაღაცა სიტუაცია, ხო, ცხოვრებაში. მივდივართ და ერთ დღეს რაღაცა სიტუაცია მოხდა. და ჩვენ ვექცევით აი ამ სიტუაციის ზეგავლენის ქვეშ. თუ ჩვენ არ გვინდა, რომ მოვექცეთ აი ამ სიტუაციის ზეგავლენის ქვეშ, მაშინ უნდა დააიგნოროთ, გაწიოთ გვერდზე და გააგრძელოთ გზა. არ არის აუცილებელი, რომ ყველა სიტუაციას დაექვემდებაროთ. ნახოთ, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა და სიტუაციები. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ოშოზე ტარო? დაღლილი ადამიანი, რაღაცა გამოცდილებებით, ცხოვრებით, ფიქრებით, განცდებით, სანერვიულოებით, მაგრამ ამავე დროს დაბრძენებული ადამიანი. თქვენ კიდევ გაქვთ იმედი, რა თქმა უნდა, ღმერთმა იმედი რომ მოგიშალოთ, მაგრამ თან ილუზიაშიც იმყოფებით, აი ეს უკვე ცუდია. ილუზია არ გვინდა, მაგრამ ვიზუალიზაცია კი. ილუზიები არ გვინდა, ილუზია არაფერს მომტანი არ არის. ილუზია არის იგივე ოცნება. ოცნება არ გვინდა, ოცნება ძირს. შემდეგ ვნახოთ თქვენი განწყობა. ესე იგი, თქვენი განწყობა. ეხლა ნახეთ რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, როდესაც პიროვნება ჩანს. პიროვნება, რომელიც გეუბნება თქვენ, მომყევი მე, დამიჯერე, მე შენთვის კარგი მინდა. და თქვენს გჯერათ მისი, იმყოფებით, გამყოფებთ ილუზიაში, გამყოფებთ ოცნებაში. მაგრამ სინამდვილეში ეს ადამიანი, თუ ეს სიტუაცია შეიძლება, ეს სიტუაცია თავის საქმეს იკეთებს. მოგესმით? თავის საქმეს. აბა ვნახოთ თქვენ როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, ან რა გელოდებათ თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ თქვენი მფარველი ანგელოზი გიცავთ. ძალიან საიმედო, თქვენს მხარეს არის სამყარო. ნახეთ, თქვენს მხარეს არის სამყარო და დაცული ხართ თქვენ. მაგრამ აი ეს სიტუაცია რაღაც მაინც მოქმედებს თქვენს აზროვნებაზე, თქვენს ემოციებზე. დროდადრო ფიქრობთ, რომ გინდათ გასვლა ამ სიტუაციიდან და გზებს ეძებთ, როგორ გახვიდეთ, რანერად უშველოთ თავს. ეს არის დაკავშირებული ემოციებთან და ქაოსური ფიქრები. ნახოთ დამხმარე ადამიანები, დამხმარე სიტუაცია, რომლებიც აი ამ სიტუაციაში დაგეხმარებიან. თქვენი თავი ისევ, თქვენი მფარველი ანგელოზი. მიუგდეთ ყური მინიშნებებს, თქვენს შინაგან ხმას, თქვენს ინტუიციას, რაც კარნახობთ. ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში დაუსვით თქვენს თავს შეკითხვა. თქვენ რომ დარჩეთ ამ სიტუაციაში დიდხანს. და მე წარმოიდგინეთ თქვენი თავი. თუ ამ ვიზუალიზაციის პროცესში თქვენ გაგიჩნდებათ რაღაც უარყოფილი შეგრძნება აი აქ გულის სიღრმეში, შიგნით.
თუ უსიამოვნო შეგრძნება გაგიჩნდებათ რაღაცნაირად, აი მიუღებელი თქვენთვის, მაშინ უნდა გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. ხოლო თუ პირიქით სასიამოვნო შეგრძნება თუ გექნათ და ბედნიერების შეგრძნება თუ გექნათ, მაშინ უნდა დარჩეთ. აი ეს არის რაღაც ერთგვარი ტესტი კონკრეტული სიტუაციის მიმართ, როგორ მოიქცეთ. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, დადგება თუ არა ბოლოს თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი ცვლილებების პერიოდი. მოდით ნახოთება. ბედნიერი ცვლილებების პერიოდი, რომელიც აი ასე გჭირდებათ თქვენ. ძალიან. ბედნიერი ცვლილებების პერიოდი, აბა ნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენტარო. თქვენ ლიდერული ბუნების ადამიანი, შეგიძლიათ რომ იმოქმედოთ, იცით როგორ, განსხვავებული აზრები გაქვთ. თქვენ არ აზროვნებთ ისე, როგორც ზოგადად საერთოდ მასა. განსხვავებული აზრები გაქვთ, განსხვავებული მისწრაფებები და ამავე დროს თამამი ნაბიჯები. თუმცა იყო დრო, როცა ამ თქვენს ნაბიჯებს ღუდავდნენ ვიღაც ვიღაცეები. მაგრამ თქვენ მაინც ახერხებთ, რომ აი ამ მასიდან გამოეყოთ და ეს ისეთი საგრძნობია, ისეთი შესამჩნევია თქვენი აზრებით, თუნდაც თქვენი ჩაცმულობით, თქვენი საქმიანობით, რაღაც განსხვავებული ხართ. ვნახოთ, აბა თქვენ გაქვთ შანსი, როგორ ხედავს აბა ამ შანსებს ოშო ძენტარო, რომ თქვენ ცხოვრებაში იყოს ბედნიერი ცვლილებების პერიოდი დადგეს მალე. ისე ვისი ამოვიდა ილუზიის მიღმა ოფნა, არ გინდა თქვენ ილუზია, თქვენ გაქვთ პოტენციალი, რომ იმოქმედოთ. თქვენ არ გჭირდებათ ილუზია და ოცნება. იმოქმედეთ საკუთარ თავში, აღმოაჩინეთ ძალები. ისევ და ისევ ოცნება და ფიქრები. კონკრეტულ პიროვნებასთან, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ამოვიდა თქვენი ნოსტალგია, რაღაცა ისეთი, თითქოს მესამე პირის ჩანს. მესამე პირი, რომელზედაც თქვენ ეჭვიანობთ. თითქოს აი ესე გამოჩნდა მესამე პირი თქვენ შორის, თქვენსა და მას შორის. ეს მესამე პირი, ვნახოთ აბა რას იზავს. მესამე პირი ამ ეტაპზე გახარებულია. და თქვენ როგორ გწნობთ თავს ამ ურთიერთობაში, ვნახოთ. აიცით რა არის, თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ უფრო, ჯერ თქვენ იყავით და მერე გაჩნდა ის მესამე. იცით რომ თქვენ რაღაცნაირად უფრო ისეთი ნიადაგი გაქვთ შექმნილი აი ამ ურთიერთობაში. და ნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ. ისიც გრძნობსო თქვენთან აკავშირებს ძალიან ისეთი მტკიცე გრძნობები და არა მარტო გრძნობები, საერთოდ თქვენთან აკავშირებს დრო და რაღაც პასუხისგებლობაც. შეიძლება ეს ოჯახიც იყოს. ეს როგორი ურთიერთობა, იცით? ორი სხვადასხვა ენერგია, ცეცხლი და წყალი. წყალი აქრობს ცეცხლს, ცეცხლი აშრობს წყალს. ორი ურთიერთ საწინააღმდეგო ენერგია. თქვენ ხართ აი ესე. სხვათაშორის არ არის მშვიდობიანი ურთიერთობა ეს. ეს არის რთული ურთიერთობა. მაგრამ შესაძლებელია აქ გაგება. ინდა იანის ენერგიები შეიძლება აქ გაგება, ურთიერთ გაგება. და საინტერესო ურთიერთობა ჩანს. და მოდით ნახოთ ახლა კონკრეტულად შევიკითხოთ ბოლოს და ბოლოს. დადგება თუ არა, როგორ ხედავს პერსპექტივას თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი ცვლილებების დადგომის პერსპექტივას, როგორ ხედავს ტარო თქვენ ცხოვრებაში ბედნიერი ცვლილებების დადგომის პერსპექტივას. თქვენ რაღაცას აცნობიერებთ მთელი თავისი უარყოფითი თვისებებით და რაღაცნაირად გადაფასებებს ახდენთ, იცით, არსებული სიტუაციისას. ძალიან კარგი, სწავლობ საკუთარ თავს, ისევ იგივე პიროვნება ამოდის.
ისე ვიგივე პიროვნება ამოდის და ფრთხილად იყავით. ან პიროვნება, ან სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც უნდა გაიაროთ ძალიან ფრთხილად. ბედნიერების პერსპექტივა. გზაზე თქვენკენ რა მოდის აბა? აქ ჩანს უბრალოდ მეამბოხე ადამიანი, რომელიც იბრძვის ბედნიერებისთვის. ეს ხართ თქვენ. და კიდევ აი ეს ხართ თქვენ. ეს ორი არკანი არის ანალოგიური. ლომი, რომელიც იმყოფება ცხრის ფარაში და ამბობს თავის სათქმელს. რაც არ უნდა შეუძღოდონ სათქმელი და საქციელი, ნუ ქმედებები, ის მაინც თავისას გააკეთებს. იმიტომ რომ ძლიერია. მან იცის თავისი საქმე, თავისი ჩანაფიქრი, რაც აქვს ჩაფიქრებული, თავისი გზა, თავისი მიზანი. რაც შეეხება ამას, ეს არის მეამბოხე ადამიანი, რომელიც უბრალოდ იბრძვის თავისი სიტყვის გასატანად. მას ბორკილებია გაწყვეტილი და იბრძვის თავისი თავის დასამკვიდრებლად. და ვნახოთ ამ დამკვიდრებაში, ესე იგი თქვენთვის არ ვიცი ახლა რა არის ბედნიერება. ეს არის ბედნიერება, რომ თქვენ თქვენი თავი დაამკვიდროთ. სხვა არაფერი არ არის პრიორიტეტი თქვენ ცხოვრებაში, მაგალითად ოჯახის შექმნა. ვნახოთ აბა, ოჯახის შექმნა, შვილები. დიახ, აი ეს არის მამაკაცის და ქალბატონ ქალების მისია, ცხოვრებისეული მისია. ოჯახის შექმნა, შვილები, შვილიშვილები, გამრავლება. თქვენ მარტო თქვენ იყოთ და თქვენ ამტკიცოთ თქვენი შესაძლებლობები და საბოლოოდ ერთად დარჩეთ, ისა საბოლოოდ მარტო დარჩეთ, ეს ცოდო არ ხართ. აბა ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივასთან დაკავშირებით რა არის, იცით, ამაზე ფიქრი ძარ გინდათ. თითქოს ამაზე ფიქრობთ, რომ როცა იქნება, იქნება. არ იქნება, არ იქნება. თუ იქნება, კარგი, თუ არ იქნება, კიდევ უკეთესი. ნუ რაღაც აი ესე. ამ საკითხს თქვენ უდგებით ძალიან ისე არასერიოზულად და აი ასე. თუ იქნება, იქნება. ნახოთ სამყარო როგორ უყურებს თქვენს, აი ასეთ მიდგომას. რას გირჩევთ სამყარო? რას გირჩევთ სამყარო? ისე მინდა გითხრათ, რომ თქვენ პირად ურთიერთობაში აგიმართლებთ. აქ ჩანს ღალატი და როგორ იცით, ადამიანი პირში რო გიყურებთ პირისპირ და სხვა რამის ფიქროს. ან სხვა რაღაცა ინტერესი ქონდეს თქვენგან. აქ არ ჩანს ისეთი ადამიანი, რომელსაც უმართლებდეს პირად ურთიერთობაში. თუ ეხლა თქვენ მამაკაცი ხართ და ფიქრობთ, რომ ეს რეზონირდა თქვენთან მიმართებაში და თქვენზე ვსაუბრობ, მაშინ თქვენ ხართ ის ადამიანი, ვისაც უბრალოდ არ უმართლებს. მაგრამ აქ რაღაცა უნდა შეცვალოთ თქვენ, იცით, მიდგომა, აზრები. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ, რომ გაგიმართლოთ უბრალოდ, ხო? ნახეთ, აქ ამოვიდა ორი არკანი, ნუ აი წინვალი ინფორმაცია. ერთი, ეს არის მოთბინება. მოთბინება და რაღაცა დრო, რაღაცა პერიოდი, ხო? ეს კიდე ცვლილებების პერიოდი. ცვლილებების პერიოდი, რომელიც მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას. სავარაუდოდ დაოჯახებას და თქვენი სასურველი მეორე ნახევრის პოვნას თქვენ ცხოვრებაში. აი ეს ორი არკანი ეს არის. და მოდით ნახოთ მესამეც, მესამე არკანსაც მივუდებ გვერდით. რას გვეუბნება მესამე არკანი? Ну, წინვალე. მესამე არკანი, შეხედეთ, ინდა იანის ენერგიები, სამყაროს თანადგომა. მიუხედავად ბევრი შეცდომებისა, მიუხედავად გზიდან აცდენისა, თქვენ მაინც უყარხართ სამყაროს, უყარხართ, ალბათ რაღაცა პიროვნული თვისებების გამო. რაც დაგემართათ თქვენ ცხოვრებაში, თქვენი არასწორი ნაბიჯების გამო, არაუშავს. ეხლა თქვენი დროა, ცვლილებების პერიოდი ასეთი ჩანს თქვენ ცხოვრებაში. სამყაროდან მადლი გადმოდის, ინდა იანის ენერგიების ჰარმონიული შერწყმა და ეს არა მარტო ორი ადამიანის ურთიერთობა, არამედ ფინანსური კეთილდღეობა ჩანს, სიუხვე ჩანს ზოგადად. აი ამ არკანზე ჩანს სიუხვე. დიახ, და წერია კიდევაც სიუხვე, ნახეთ. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს სამი არკანი თქვენთან მიმართებაში, როგორც პროგრამა ისე შეინახეთ, რომ იყოს უბრალოდ გზანკვლევი თქვენი. და ამ რწმენით გააგრძელეთ გზა.
რომ ყველაფერი კარგად იქნება და რომ ძალიან მალე დადგება ცვლილებების დრო. მოდით ახლა დაახლოებით რა პერიოდში დადგება ახლა ეს ცვლილებების დრო. ნახოთ. დაახლოებით რა პერიოდში დადგება ეს ცვლილებების დრო. ვიღებ ერთ არკანს. რა პერიოდში დადგება ცვლილებების დრო თქვენთვის? ამოვიდა რვიანის მონეტები. ეს არის ზაფხულის პერიოდი. ზაფხულის პერიოდი და ეს არის სადღაც 8 დღე. რაღაცა 8 პერიოდი, 8 პერიოდი. ანუ უფრო 8 კვირა, აი ასე ვთქვათ. 8 კვირა. 8 კვირაში ზაფხულის პერიოდში. დადგება აი ცვლილებების დრო თქვენ ცხოვრებაში. დაიმახსოვრეთ 8 და ზაფხულის პერიოდი და აი ეს 8 კვირა. ხო, რაღაცა ისეთი. დაახლოებით. კარგით შემოკარგებო, საერთოდ ტარო ისეთი საშუალება, სადაც მიახლოვებით ხდება აი ეს პერიოდებზე საუბარი. მე უბრალოდ მიახლოვებით გითხარი, როდის დადგება ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ეს იქნება ზაფხულის პერიოდი, არა გაზაფხული, არამედ ზაფხული და იქნება 8 კვირა. აი ასე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ მადლიერებაზე და ლაიქებაზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599 577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ამა თუ იმ სიტუაციაში დაარჩეთ თუ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან, გაუშვათ თუ დატოვოთ ესა თუ ის კონკრეტული პიროვნება, წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ ევროპაში, შეიცვალოთ თუ არა სამსახური და ასე და ასე შემდეგ. თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ ინდივიდუალურად პასუხებს, ინფორმაციას, ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოიწერეთ ტაროს არხი და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.